იმასთან დაკავშირებით რომ რუსთავი ორში არ უნდა შეიცვალოს სარედაქციო პოლიტიკად, ძალიან მძაფრი განცხადებები უნდა ყოფილიყო. მე არ მესმის იმ მძაფრი განცხადებები, რომელიც მე მინდა რომ გავიგო ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისაგან. ბევრად მძაფრი მინდა. ამისი საფუძველი უნდა ყოფილიყო თვითონ სტრასბურგის გადაწყვეტილებაშიც. მძაფრი სიტყვები უნდა ყოფილიყო იქ ნათქვამი იმის თაობაზე, რომ ასეთმა ცვლილებამ არაფრის დიდებით არ უნდა შეარყიოს გამოხატვის თავისუფლება, არავის დიდებით არ უნდა შეარყიოს დამოუკიდებელი მედია.